ოცნებელ მამას ადანაშაულებენ. Შენს ოპონენტებს ეწოლას რატომ ახდენდიოდა. ოცნებელი მამალი კიდე პასუხობს, რატო და ხო იცი ახლა შენს გასაკეთებელ საქმეს სხვა არავინ გააკეთებსო. Მავანი ეკითხება დავით მხეიძეს. პანგურების ამორთვისთვის რომ გაგაგდეს მიშას დრო შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ახლა რა პირობი დაგაბრუნესო და მხეიძე კიდე პასუხობს რა და ნასოკებს აღარ მაარო. პრემიეროვიჩი საყვადურობს ტელევიზიებს, მარტო ნეგატიურს რომ ყვებით, რამე კარგიც გააშუქებ. აბა კარგი რა ხდებაო და რა ხდება და რაღაც ხო კეთდებაო.